განთავისი კლების დღესაც. მნიშვნელობა არ აქვს იქ რასხება, ეს პირი აზრით ასავს, მოსმენას გემო არ აქვს, არ აქვს აზრი გაგებას, იმის რაც ენის ქვეშ მდგარ მარჩხობში იგრიხებ. და თუ ის სიტყვის უსმენე, თქვი ძალიან მოსმენა შენი ყურები, სიტყვა მოსასმენად არაა. ენა, ენის კომუნიკაციის გულისთვის გამოყენება იგივეა, რაც ანტიკური ტყის გამოყენება ქაღალდის პირსახოცების და მუყაოს კუთების დასამზადებლად. მთელი ამ წლებისგან ეც ქარმა და ყოველმა იცეკვეს მის კენწეროში. სიტყვა მოსასმენად არაა და არც სათქმელად. რა არის სიტყვა? კატეხიზმო ასე იწყება: ვინ ქმნა, ენამ შემქნა. ვისთვის შექმნა? შემქნა რათა ტოტიაერია ქარში. ვისთვის? ფესვის დასამალად. სადაა ფესვი? ის ენის ქვეშ ძევს, სთქვის, ის მეტყველებს ქვეშ ძევს. სიტყვა დაუნლელი სხეულის ჩრდილია. სხეული ვისია? ჩრდილის საკუთარი. რობერტ კენედი.